Soplio, uradreba, britanetii scenarii, mitrobili, givatoni. Ძალიან დიდია და კიდევ უფრო დიდია. Ჩვენ კიდევ უფრო მეტი გავიგეთ ოჯახის თითოეულ წევრზე, მათ ჩვევებსა თუ ტრადიციებზე. Ახლა მოგიყვებით სამეფო ოჯახის განათლებაზე. Კი ბატონო, ელისაბედ მეორე სამეფო ოჯახის პირველი ქალი წევრი გახდათ, რომელმაც სამხედრო სამსახური მოიხადა. 1944 წელს მისი უდიდესობა დამხმარე საჯარისო ნაწილებში მექანიკოსად მუშაობდა. Მანქანისტარებაც მონარქმა ჯარში მსახურობისას ისწავლა. Დედოფალი ელისაბედ მეორე არაერთხელ გაუკრიტიკებიათ მისი არც ისე მაღალი განათლების ხარისხის გამო, მას უარყოფით კონტექსტში ხშირად ადარებდნენ ელისაბედ პირველს, რომელიც ლათინურს 5 წლის ასაკიდან სწავლობდა. Მაშინ როდესაც ელისაბედ მეორე მეცადინეობას დღეში მხოლოდ საათნახევარს უთმობდა, დანარჩენი დრო კი ცეკვის, ფორტეპიანოს და სიმღერის გაკვეთილებს ეთმობოდა. Ყველაზე დიდი დრო კი თამაშს. Მას შემდეგ რაც მამა გამეფდა და ელისაბედი სავარაუდო მემკვიდრედ დასახელდა, მან დაიწყო ისტორიის, სამართლის და რელიგიის შესწავლა. Დედის და ბებიის დახმარებით კი სამეფო ოჯახის ისტორია და ეტიკეტის ყველა პუნქტი ზედმიწევნით შეისწავლა. Და მოდი სოფიკო, გადავიდეთ სამეფო ოჯახის დანარჩენ წევრებზე. დავიწყოთ ჩარლზ მესამე. Laparakot Charlesi, Shotlandiaši, imave skolaši stalvuda, romelic mama misma, princ Filipma, daam tavra, Gordon Stoney, aris boarding skola, rad skurismos, imas rom skolaši stalvuda, tschorob, hod arda da gebze brunde bisakši, da princ Charlesi zanje negativ urat ih seneb, tschorob is am period, is kahta tsame po ojahis pirvelic, evri romel mat sa skolo sahelmci po gamut de bichavaram, o levels uzodeben, mobuienebit, trinitis universitet, chicago, la განათლების მიღება, სადაც ისტორიის, არქეოლოგიის და ანთროპოლოგიის ფაკულტეტზე სწავლობდა. Ასევე აღსანიშნავია, რომ ჩარლზი იყო სამეფო ოჯახის პირველი წევრი, რომელმაც უნივერსიტეტში ისწავლა. Ტრადიციულად მონარქი განათლებას სახლში, ანუ სასახლეში იღებდა. Მოდით ორი სიტყვა თქვათ პრინცესა დიანაზე, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გონიერი ადამიანი იყო, სკოლის დამასრულებელი გამოცდების ჩაბარება ვერ მოახერხა და შესაბამისად უნივერსიტეტში სწავლა თავისთავად უკვე აღარც განიხილებოდა. Მიუხედავად ამისა, მან დაიწყო მუშაობა ძიძად, შემდგომში გაიცნო პრინც ჩარლზი და დანარჩენი უკვე ისტორიის ნაწილია. Ახლა კი გადავიდეთ პრინც უილიამზე, სამეფო ტახტის მემკვიდრეზე. სკოლაში სწავლობდა, იტონის სკოლაში სწავლობდა, დასრულების შემდეგ შოტლანდიაში, ედინბურგის სენტ ენდრუს უნივერსიტეტში გეოგრაფიის ფაკულტეტზე სწავლობდა და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ უნივერსიტეტში გაიცნო მომავალი მეუღლე ქეით მიდილტონი და თუ თქვენ ეს ქალბატონი მოგწონთ, ქეითი, მინდა გითხრათ, რომ როდესაც ქეითი გახდება დედოფალი, ის იქნება პირველი დედოფალი, რომელსაც აქვს დიპლომი. 2014, კი ბატონო, 2014 წელს უილიამმა მეურნეობის მართვის სამთვიან კურსებზე ჩააბარა. ჩარლზი, როდესაც გახდება მეფე და უკვე გახდა, უილიამი მემკვიდრეობით მიიღებს, აი აქ ძალიან თოთ ყურადღებით, 1,2 მილიარდ ფუნტად შეფასებულ მეურნეობას და მამულებს. Სწორედ ეს მეურნეობა არის მთავარი შემოსავლის წყარო სამეფო ოჯახისთვის და მგონი საკმარისი ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენს მაყურებელს, რომ მეურნეობა რას მოიცავს? ჩვენ წინა ბლოკში, წინა ეთერზე ვილაპარაკეთ ეკოლოგიურად სუფთა თაფლი და პროდუქცია უზარმაზარ მეურნეობაზე, ანუ როდესაც ვამბობთ მეურნეობა მასშტაბებზე, ეს მიწები შედის სასახლეები და ყველა ყველაფერი, ანუ აწარმოებენ უამრავ პროდუქციას და სუპერმარკეტის ქსელებში იყიდება თავისუფლად, საკმაოდ ძვირადღირებულია, ჩვენ ვიცით, რომ ორგანული პროდუქცია საკმაოდ ძვირია და მგონი ძალიან საინტერესო მიმოხილვა იყო მათი განათლების შესახებ. ძალიან, ახლა მიდის ჩვენ ეკრანებზე ისე პირდაპირ გადმოცემა. მიუხედავად იმისა, რომ დედოფალმა თქვით, რომ კარგი განათლება არ ჰქონდა, არაჩვეულებრივად იცოდა ფრანგული ენა, უნდა ითქვას. Ანუ ეს ამაზე არ არის ცნობილი ფაქტია, ხო? ელისაბედმა მთელი ეპოქა შექმნა არამარტო ინგლისის სამეფო ოჯახის ისტორიაში, არამედ მთელი მსოფლიოს ისტორიაში და ამაზე დაწუნებით კურიერის გამოშვებიდან შეიტყობთ, როდესაც დამატებით ინფორმაციას პირდაპირ ეთერში ვხედავთ კადრებს. ხვალამდე. ხვალამდე.